და ელენეს, გიგის და სანდროს თხოვ რომ მოვბრძანდნენ. პატარა ინტერვიუს სახე ექნება ეხლა ამ ყველაფერს. მაინც გამექცა ჩემი პროფესიისკენ. გოდიში. თან პროფესიით რო არ ვარ იქ, მაგრამ მაინც რო ვარ. მე თვითონ ვერ გავიგე რა ვარ. აპლოდისმენტები ვიცი რომ დაიღალეთ. ეს დაღლილი აპლოდისმენტები იყო. ეს არ არის დაღლილი აპლოდისმენტები. აბა რა. კი. ვიცი რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია მიიღეთ, თუმცა ნიშნულოვანი მაინც რაღაცნაირად ესე არ ვისაუბრეთ ამ ყველაფერზე. გიგი ვერ გხედავ, ჩამოჩოჩდით ცოტა აქეთ. და მე მინდა ყველას ერთი კითხვა დაგისვათ, ოღონდ რა თქმა უნდა ცალ-ცალკე მიპასუხეთ. გიგისთან დავიწყე პირველი, მე შენთან და რა თქმა უნდა მე მარწყი ბოლოში. ჯერ ელენით დავიწყოთ, თორე მე სექსისტურები ხარ. არა, ანუ შეხედე მე ქალი ვარ და მე ვამბობ რომ ეს ბოლოში მოვიტოვოთ ელენე. პირველი კითხვა ესეთი იქნება. პირველია ერთი კითხვა არ მაქვს. მოდი სამ კითხვას ერთად გავაერთიანებ და მე უკვე თქვენ გაშალეთ. რატომ ციფრული მარკეტინგი, რატომ აირჩიეთ ეს პროფესია და რას ნიშნავს ეს ყველაფერი თქვენთვის? ძალიან დიპ კითხვა არის. ხო. რომელსაც არ გისაუბრე. ძალიან საინტერესო, ხო, ისტორია მაქვს ამ ამბავზე. საერთოდ სკოლიდან მოყოლებული რაღაც ისეთი ადამიანი ვიყავი, რომ რაღაც ყველაფერი მაინტერესებდა, იუთუბერიც ვიყავი, კარგად ასწავლობდი და ყველა საგანში რაღაც თანაბრად კარგი ქულები მქონდა, მაგრამ აი არ ვიცოდი ცხოვრებაში რა უნდა მეკეთებინა და ერთხელ ვკითხულობდი დიდარი მამა ღარიბი მამას წიგნს და იქ ეწერა რომ ნუ თუ რაღაც ეგეთი ტიპი ხარო, თვითონაც ავტორიც ამბობდა რომ მეც ეგეთი ვიყავიო, აი ძალიან მაგარი იქნება თუ იქნები ფინანსებშიო რა. წავედი ფინანსებში, მაგრამ მალევე მივხვდი რომ არ მომწონდა ეს სფერო, რაღაც აი ციფრები მიყვარდა, მაგრამ ფინანსებს ვერ ვმღამავდი და იქვე ძალიან გამიმართლა რომ მე ერასმუსით წავედი ბარსელონაში და ბარსელონაში გავიცანი ადამიანი, რომელიც აკეთებდა ციფრულ მარკეტინგსაც და ბიზნესაც ერთდროულად რა და ძალიან შთამაგონა იმ ადამიანმა, გერმანელი მეგობარია, ჩემი დღემდე ახლოს მეგობრობ და იმ დღიდან მოყოლებული ძალიან შემაყვარა ეს პროფესია და მივხვდი რომ თან გავაანალიზე რომ მეთქი, იუთუბერი ვიყავი, ესე იგი კონტენტი ახლოს არის მარკეტინგთან და ციფრული მარკეტინგი, ციფრებთან, ციფრიც მიყვარდა კონტენტიც და მაგით დავაკავშირე და დღემდე ძალიან მიყვარს რა ეს სფერო. ფაქტია. კი. კარგი იდეები იყო, მეც ვიტყვი ხა. სკოლაში საშინაოდ ვსწავლობდი. მარტო იმ მინიმუმს ვაკეთებდი, რომ უბრალოდ კლასიდან კლასში გადავსულიყავი, ეს საიდუმლო არაა. იმიტომ რომ უბრალოდ არ მომწონდა თუ რას გვასწავლიდნენ. და რა როგორ გვასწავლიდნენ? საშინლად. საშინლად. საბჭოთა მასწავლებლები და რავი 1000 უბედურება რა. მე მაბატიეთ. არა, მაგაში გადახმები. 2007-8 წელი იყო დაახლოებით და რაღაც წიგნი ვნახე, სამწუხაროდ სახელი არ მახსოვს, სადაც ეწერა რომ ზოგადად როგორ განვითარდებოდა ეს ყველაფერი, სოციალები გამოჩნდებოდა, კომუნიტები, ეგრეთ წოდებული კოუჩები და უფრო წინ წავიდოდა ამ ყუთი მიკროინფლუენსერი არ ეწერა, მაგრამ დაახლოებით ეგეთი რაღაც იყო, რომ შენ შეძლებ კომპანიის გაპიარებას, წინწაწევას, კომპიუტერულად, ციფრულად და ამ ყველაფერს გააკონტროლებო და გავგიჟდი ამაზე რა და სკოლაში ვთქვი, რომ მეთქი ციფრული მარკეტოლოგი უნდა გავხდე მეთქი და მაშინ ყველა იურიდიულზე აბარებდა, ჩემი მასწავლებელი აყირავდა, ეხაც იცინი სუეჭველი დარწმუნებული ვარ, რომ რა ისო ბიჭო რა და ნუ საბოლოოდ არ იყო კონტენტი სამწუხაროდ რა და ყველაფრის თვითონ სწავლა გვიწევდა აი ზოგადად ეს ყველაფერი იმიტომ დავიწყე რომ მუსიკოსი ვარ და მინდოდა რომ ეს ყველაფერი YouTube-ზე დამედო წინ წასულიყო ჩემი კონტენტი და ბევრჯერ რომ გუგლავდი და ვეძებდი search-ში ჩემ ვიდეოს პირველი ვარდებოდა და მეგონა რომ სოფლიოს მასშტაბით პირველი იყო ეს ვიდეო და მე SEO ვისწავლე და მივხვდი რომ უბრალოდ YouTube-ის ალგორითმი მაჩვენებდა იმას რასაც ხშირად ვსერჩავდი. ეს იყო ძირითადი მიზეზი არ იყო, მაგრამ ამან გამოიწვია რა. ჩემი ისტორია ცოტა განსხვავებული არის სანდროსთან და გიგისთან შედარებით, იმიტომ რომ მე როცა ჩემი პროფესია ავირჩიე, ციფრული მარკეტინგი, ეგეთი ახალგაზრდა აღარ იყო, ეგეთი ახალგაზრდა სფერო ჩვენს ქვეყანაში. მაგრამ დროს უკვე ოფიციალურად სფერო იყო. და
რეალურად რაღაცნაირად სინთეზი მოხდა იმის, რაც ბავშვობაში ყველაზე მეტად მაინტერესებდა. ეგ იყო მარკეტინგი, ძალიან მომწონდა რეკლამები რო უყურებდი და განსაკუთრებით უნდა გავიხსენო ის, რომ შუა ქალაქში იყო ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სერიალი და შუა ქალაქში რო აი ეს ჭრები იყო სარეკლამო, მახსოვს, მაგან მიიქცია ყოველთვის დიდი ყურადღება და მაგ დროს ვფიქრე, რომ რეკლამები რაღაც ძალიან კარგი მიმართულებაა და ნეტა ვინ იღებს, როგორი პროცესები მიდის. მაგ დროს რაღაცები მოვიძიე, ნახე რომ არსებობს თურმე სფერო მარკეტინგი, მაგ დროს ძალიან პატარა ვიყავი და მე უკვე ისე მოხდა, რომ აი სკოლაში რო დავდიოდი, ძალიან აქტიურად ვიყავი აი ინტერნეტ სივრცეში რა, ჩართული და მაგ დროს პირველად გავიგე, რომ რაღაც სოციქსელები არსებობდა, ზოგადად ციფრული არხები და მაგ დროს მივხვდი, რომ ოკეი, მარკეტინგი არის ინტერნეტი, აქ გვაქვს ციფრული არხები და შეიძლება ამ ორი სინთეზით რაღაც კარგი გამოვიდეს. მე რა შემთხვევით მივედი ციფრულ მარკეტინგამდე და ვნახე, რომ თურმე მართლა არსებობს რაღაც სფერო, რომელიც ამ ორს აერთიანებს. და როცა პროფესიას ვირჩევდი, მაგ დროს აი მეც რამდენიმე ვერსია მქონდა რა, საით შეიძლება წავსულიყავი და ბოლოს გადავწყვიტე, რომ მოდი იყოს ციფრული მარკეტინგი და მე მგონი გამიმართლა, იმიტომ რომ ვიცი რომ ხშირად ეგრე არ ხდება ხოლმე და ხანდახან ადამიანებს უწევთ პროფესიის შეცვლა, რაც საკმაოდ ისეთი ნაბიჯი არის, ესე ვთქვათ, მგონია რომ ძალიან გამბედაობა გჭირდება რა მაგისთვის, რომ კონკრეტულ დროს ეს პროფესია შეიცვალო და ამიტომ ძალიან დიდი პატივისცემა ეგეთ ადამიანებს, მაგრამ რაღაც ჩემს შემთხვევაში ცოტა მარტივად გამოვიდა, მაგრამ თემა ან თავარი რაც არის ის, რომ როგორც კი ციფრული მარკეტინგის სამყაროში შევედი, მივხვდი, რომ that's it. ანუ უეჭველი ეს უნდა ვაკეთო, უეჭველი ეს არის ის, რაც შემიძლია რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში არ დავიღლები, აი უბევრეს ვიმუშავებ, უბევრეს ვისწავლი, უბევრეს ღამეს გავათენებ, ოღონდ აი რაღაცნაირად გამოვიდეს რა. და მაგ დროს მივხვდი, რომ თურმე რასაც აკეთებ, ძალიან ობსესიურად უნდა შეგიყვარდეს და თუ ეგეთი სიყვარული არ გექნება, აზრი არ აქვს. კი, ზუსტად. მეც ეგრზნობა გამიშთა და მაგიდან მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ არ ვიცი აშკარად სამივეს გავტეკ ობსესიური დღევანდელი ღონისძიებიდან უკვე ციფრულ მარკეტინგში გადმოვიდი. ვიცი რა, ხო, იმიტომ რომ ანუ მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ როგორც მსახიობი რა კონტენტის დაწყება შეგიძლია. ხო და კი, იმიტომ რომ სხვათა შორის მეც ვიტყვი ახლა გულწრფელად, მე ვარ ის კატეგორია მილენიალების, ვიცი რა არ მეტყობა, რომელიც აი რაღაცნაირად სიახლეებთან ადაპტაციას ვერ ახერხებს, აი რაღაცნაირად AI-ს არ ველაპარაკებოდი, ChatGPT-ს არ ვიყენებდი, გუშინ დღემდე ხო მოკლედ რამდენიმე დღის წინ როცა იგეგმებოდა დღევანდელი დღე და ნინუცა წამყვანი უნდა ყოფილიყავი, ჩემი თავარი კითხვა იყო. ნინუც, ხო არ გინდა iPad-ი გეჭიროს ხელში და მაგალითად iPad-ით წაიკითხა ტექსტი და ნინუცა მითხრა, რომ არა, ტექნიკასთან ვერ მეგობრო, ფურცელი რა და ფურცლით და კალმით არის დღეს მოსული და ესე. კი. და ანუ რაღაცნაირად, აი იცი როგორ ვარ, აი იმ მოხუცს გავახო, იცი, აი პირველად რო iPhone-ს დაიჭერს და ეს რა არის დასადრავნად დავაჭი, ანუ მართლა ვერ უკვე, მაგრამ იმდენად გადამდები იყო თქვენი დღევანდელი არ ვიცი ეს ყველა სპიჩი ვინც ისაუბრა და ვინც გამოვიდა რომ ფიქრობ რომ ზუსტად ეს არის ის მომენტი რასაც არ უნდა ჩამოვრჩე რაღაცნაირად და მეც უნდა მოვახერხო და ვიპოვო რაღაცნაირად ჩემი ნიშა რომელიც არ ვიცი იმიტომ რომ თან მსახიობი ვარ თან ჟურნალისტი ვიყავი თან ის თან ის ვერ ჩამოვყალიბდი ამიტომ ძალიან მიჭირს გამბედაობა არ მყოფნის მაგრამ თუნდაც ეხლა გადმოვინაცვლოთ ისევ თქვენთან მაგრამ გავაგრძელებ ეხლა ამ ჟურნალისტურ იმას ნაწილს მე მაინტერესებს როგორია დღეს ციფრული მარკეტინგის ქართული რეალობა რა მოგწონთ რა არ მოგწონთ და რას შეცვლიდით კარგი კითხვა რა მოდი დავიწყოთ ცუდით რა ხო რა თქმა უნდა რა არ მომწონს რა განსაკუთრებით მე საერთაშორისო ბაზარზე როცა დავიწყე პირველად მუშაობა ყველაზე მეტად მაშინ მივხვდი რა პრობლემები იყო ქართულ ბაზარზე იმიტომ რომ მანამდე სანამ არ გაიგებ უცხოეთში რა ხდება რამდენად წინ არიან ან უკან არიან რაღაცეებში მაგას ვერ გაანალიზებ და ნუ აღმოაჩინე პროცესში რომ ჩვენთან მაგალითად დაბუსტვა და ეგეთი მარტივი თემები თუ მოსულა რაც შეიძლება ესე არ გესმოდეს მაგრამ მესმის ეგ ვიცი ძალიან ბევრი მარკეტერია ვიცი ვინც დღემდე ამ ასეთ ფუნქციებს ენდობა ეგ შემომჩნია რომ გარდა მაგისა აი დაბუსტვა რომ დავიკიდოთ ასე ვთქვათ არის კიდევ ერთი ძალიან crucial პრობლემა რომ არასწორ ობიექტივებს ვიყენებთ ყოველთვის რა აი რაღაც
დღემდე ქართულ რეალობაში თითქოს მოლოდინია, რომ message კამპანიები და engagement კამპანიები არის ყველაზე მაგარი და ეგ ააშენებს და ისეთი დიდი ბრენდები მინახავს, რომლებიც თვეში $20,000 და მეც ხარჯავენ ქართულ ბაზარზე და message კამპანიებს ენდობიან, რომ ლიდების დასაგენერებლად რომ ცოტა მეუცნაურება, იმიტომ რომ უცხოეთში რასაც უყურებ, ყოველთვის უფრო სხვანაირად უდგებიან ვებგვერდზე ამის სამართებენ მომხმარებლებს ვებგვერდზე ატარებინებენ თუნდაც leads და ინფორმაციის მისაღებად და თან ამ ვებგვერდზე კიდევ მარტო ვებგვერდი კი არ არის, ანუ იმდენად კარგად არის copy გაწერილი, სურათები შერჩეული და message სწორი, ხო აი სწორი გამარჯვება მოგინდება რომ ნომერი დატოვა და მე რომც არ მოგინდეს იმდენი იმეილები მოგდის და რეტარგეტირება და არ ვიცი ყველაფერი რომ მოკლედ ყველაფერი გინდება რა და ჩვენთან თითქოს აიგრეალობა რომ ძალიან ბევრი ბრენდია ვინც ამ შესაძლებლობებს ბოლომდე არ იყენებს თუმცა რა თქმა უნდა პროგრესი გვაქვს და ეგ შესამჩნევია და ძალიან დასაფასებელი არის რა რაც შეეხება კარგს პარალელურად კარგს ვიტყოდი სწორედ მაგას რომ რაღაც ქართველებს აი რა მომწონს ცი რაღაც თვითონ ერი ვართ ეგეთი თითქოს რომ ძალიან პერფექციონისტები ვართ ყველანი და რაღაც ყოველთვის არ ვიწყებთ არაფერს მანამ სანამ რაღაც იდეალური არ იქნება ეგ არ ვიცი თან მომწონს თან არ მომწონს რა იმიტომ რომ აი ამერიკულ ბაზარზე მინახავს ბრენდი რომ ერთ თვეში გაშვებულა რაღაცა მახინში საიტით რაღაც ბანძი შეთავაზებით, მაგრამ გაშვებულა რა, დაიკიდეს, ხან პროდუქტი არ ქონიათ ხან რაღაც და მილიონობით $, გაყიდვაზე ასულა, უცებ რა. იმიტომ რომ ეგ ყველაფერი, ასე ვთქვათ, მოსულა რა იქ. და ჩვენთან თითქოს ეგ რეალობა არ მოსულა რა. რომ რაღაცა ბრენდი უნდა იყოს ძალიან საიმიჯო და რაღაც სხვანაირად უდგები თითქოს, მაგრამ თან მომწონს რა ეგ იმიტომ რომ მე ვფიქრობ long term-ში ეგ უფრო მომგებიანიც არის რაღაც ხრივ, რომ ბრენდზე და ბრენდის ხარისზე და ასეთ რაღაცეებზე გააკეთო აქცენტი, რომელიც შეიძლება დღეს მომგებიანი არ იყოს, მაგრამ long term-ში ყოველთვის იმარჯვებს. მე ერთსაც დავამატებდი აი ესე თამამად და პირდაპირ, იმიტომ რომ ზოგადად პირდაპირი ვარ. გარდა იმისა, რომ პერფექციონისტები ვართ, კიდევ ასევე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი ასე ვთქვათ ქართველებს ძალიან გვიყვარს და ძალიან judgmental ხალხი ვართ. და შესაბამისად ძალიან ბევრს უჭირს რაღაცის დაწყება, იმიტომ რომ ეშინია აი კი არა რაღაცნაირად ეშინია იმის რომ მე არ მეშინია, მე არაფერს არ მეშინია, მე აგრე მათრევენ მთელი დღე უკვე დღეს ინტერნეტში არ მაქვს პრობლემა არანაირი. მივეჩვიე. ეგ უკვე ძალიან წავალთოში, მე კულტურის ამბავია რა, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად არა, მე ხან შემთხვევაში კონკრეტულად ჩემზე არ ვსაუბრობ, მე მყავს მეგობრები მაგალითად, რომლებსაც აი თუნდაც ეს გამბედაობა იმდენად აკლიათ, რომ აი სხვა როგორ მიიღებს, აი რაღაცნაირად არ ვიცი მათრევენ, რაღაცა გადამივლიან და ასე შემდეგ. აი რაღაცნაირად ეს არის ხოლმე კიდე ძალიან ისეთი პერფექციონისტთან ერთად ესეც არის ხოლმე პატარა ესეთი მინუსი. გადმოვინაცვლებ შენთან. ვეთანხმები გიგის ყველაფერში. მაგრამ აი ესეთი ვარიანტი არის ჩვენთან, რომ როგორც დამკვეთი, ასევე მარკეტერი, მანდ არის ორივე მხარეს პრობლემა. იმიტომ რომ აი ქართველებს რატომაც როგორც სიმღერა და ყველაფერი და ყანწის აწევა გამოგვდის, ყველაფერს ვაკეთებ ძალიან ლამაზ და კარგს. აი შეიძლება საოცარი ვებსაიტი ავაწყოთ აი მართლა მიმზიდველი, მაგრამ მომხმარებელი არ ყოლდეს მხოლოდ იმიტომ, რომ ამ პროცესში მხოლოდ ვიზრუნეთ, რომ ვებსაიტი ლამაზი ყოფილიყო და არ ვიზრუნეთ იმ ბექზე, რომ მოდი Google-ზეც გამოჩნდეს, რაღაც ტექნიკურია უკან გასაკეთებელი. ანუ რაღაცებს ვითვალისწინებთ, რაღაცებს არა და აი გეთანხმებით ზუსტად, რომ გვირჩევნია ლამაზი იყოს და ვერ გაგვაკრიტიკონ, მაგრამ ქართულს მაგის ნიშის აქვს, რომ ეგეც მოძებნოს და გაგაკრიტიკოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ვცდილობთ რომ გავიდეთ ისე ვემხრობი იმას რომ ამ მომენტში რა საშუალებებიც გაქვს მაგით უბრალოდ დაიწყე და გზადაგზა ისე კარგად გაგაკრიტიკებენ რომ ნელ-ნელა გამოვასწორებ ამ ყველაფერს და წინ წახვალ აი უცხოელებში ეგ მომწონს ყველაზე მეტად რაც მართლა ქართველებს უბრალოდ გვაკლია და არ არის სხვა დანარჩენი კიდე წინსვლა გვაქვს კანის ფესტივალზე წინ წავედით ეს სამიტი შეიქმნა და ციფრული მარკეტინგის კუთხე კიდე უფრო ვავრცელებთ ამ ინფორმაციას და ფიქრობ რომ რაღაც შედეგამდე მივალთ საბოლოო ჯამში იმ ბუსტსაც ხვდებიან რომ ცუდია და ნელ-ნელა წინ წავალთ. გისმენ. ოკეი, მეც დავამატებ ერთ-ორ სიტყვას. ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რაც არის ქართული ციფრული მარკეტინგის სამყაროში, არის ის, რომ ხანდახან მგონია, რომ ციფრული მარკეტინგი არის მარტო ციფრული რეკლამირება.
რეალურად ციფრული მარკეტინგი ბევრად მეტი არის, ვიდრე უბრალოდ meta advertising-ი ან Google-ში გაშვებული რეკლამები. ბევრად უფრო მეტი მიმართულება აქვს, ბევრად უფრო საინტერესო შეიძლება იყოს ნებისმიერი ციფრული კომუნიკაცია, რომელსაც ვაკეთებთ თუ პირველ რიგში ყურადღებას მივაქცევთ აუდიტორიას, ვინსად არის, ვინსად ხარჯავს დიდ დროს. რაღაცნაირად ქართულ რეალობაში ყოველთვის მიგვაჩნია, რომ მთავარი საკომუნიკაციო არხი არის ის ძირითადი სოციქსელები, რომელსაც ქართველები იყენებენ. მაგალითად Facebook-ი და Instagram-ი და TikTok-ი. მაგრამ ხანდახან ყურადღების მიღმა გრჩება ის, რომ შეიძლება კი საქართველოში ვართ და აუდიტორია ძირითად დროს, რაღაც მომენტში ატარებს ამ არხებზე, მაგრამ აი ის კონკრეტული ადამიანები, ვისაც გვინდა მივწოდეთ, შეიძლება სრულიად სხვა პლატფორმაზე იყვნენ და აი მგონია, რომ ეს გრჩება ხოლმე ყურადღების მიღმა. და ამიტომ აი ამ პრობლემას ცოტათი ვხედავ. მაგრამ ძალიან ქართულ რეალობაში რო არ დავრჩეთ, ცოტას განვაზოგადებ ამ კითხვას და ზოგადად არ მიყვარს ხოლმე, როცა ვაკრიტიკებთ ქართველებს რა, რომ აი უცხოეთში კარგად არის და საქართველოში მარტო საქართველოში იციან, აი ხანდახან რო არის ხოლმე ესეთი ისინი. საერთოდ არ გვაქვს ხოლმე ხანდახან წარმოდგენა რა საერთაშორისო დონეზე რა ხდება. ხანდახან ბევრად უფრო კარგი პროექტები, ბევრად უფრო კარგი პროცესები პირიქით საქართველოში მიდის და მგონია, რომ ძალიან მაგარი სპეციალისტები გვყავს და ძალიან მაგარი პროცესები ჩვენთან არის. მაგრამ აი ერთი ზოგად პრობლემას, რომელსაც აი კაცობრიობის ისტორიაში უფრო ხედავ, ვიდრე რაღაც რეგიონალურ ჭრილში, არის ის, რომ შეიძლება ხანდახან გვეზარებოდეს ცოტა რაღაცების კეთება რა. ეს მარტო ციფრულ მარკეტინგში არ არის ოღონდ. ეხლა ცოტა შეიძლება გავცდეთ ციფრულ მარკეტინგს. ნებისმიერ საქმეს, რომელსაც ვაკეთებთ და ნებისმიერ პროფესიაში, რაშიც არ უნდა ვიყოთ, მთავარი არის აი ეს ობსესიური სიყვარული, რაზეც ვლაპარაკობთ და საქართველოში ვიქნებით, საერთაშორისო დონეზე ვიქნებით თუ ასე შემდეგ, მგონია რომ აი ეს სიყვარული, ეს მონდომება და ეს სურვილი არის ყველაზე მთავარი რა და მე ხა აი ჩემ სტუდენტებთან მაგალითად როცა მაქვს ხოლმე რაღაც ურთიერთობა და გავდივარ სხვა თემებს, ხედავ რა мотиваცია აქვთ, რა უნდა რომ აკეთონ ცხოვრებაში. აი ყოველთვის მაგას ვეუბნები, რომ ძალიან ბევრი უნდა იმუშაოთ, ძალიან ბევრი უნდა ისწავლოთ. ანუ ღამე უნდა გაათენო. უნდა თქვა ბევრ რაღაცაზე უარი. არ აქვს მნიშვნელობა რა რაში ხარ. მთავარია რომ აი მაგ მიზანს რო ისახავ, მაგ მიზნისკენ ბოლომდე ისწრაფოდე და საქართველოში ვიქნებით, საერთაშორისო დონეზე ვიქნებით, ამერიკაში, ავსტრალიაში, მეგონი მაგას მნიშვნელობა არ აქვს რა. მთავარი არის რომ რაღაცა აი ამ მიზნისკენ მივიდიოდეთ. ეხლა ცოტა გავცდით ციფრულს, მაგრამ პროსტა ამის თქმა მინდოდა, იმიტომ რომ არა, ძალიან კარგია რომ გაცდით, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის ხოლმე ის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გჭირდება და ყველა პრობლემას ეგაჩენს, ეგრე მგონი. აი რაც ეხლა დავასახელეთ, ბიჭებს ყველაფერში ვეთანხმები, ის პრობლემა მაგალითად ერთ-ერთი რომელიც მე ვთქვი, მგონია რომ ზუსტად მაქედან მიდის, რომ რაღაც დოგმებში ვართ მოქცეული, აი ეს მუშაობს, ეს უნდა გავაკეთოთ, ის რომ ამას აკეთებს, მეც ეს უნდა გავაკეთო. არა და რეალურად თუ ცოტა უფრო ფართო სპექტრით შევხედავთ, უფრო მეტ რესურსს ჩავდებთ ამ პროცესებში. Think outside the box, ხო, ამ ყველაფერს ცოტა სხვანაირად შეხედავ რა. და მე მგონი რომ რაღაცა რო ზუმ-აუთი გავაკეთოთ, მაქედან იწყება რაღაც თავარი პრობლემა. ჩემი კომფორტის ზონიდან უნდა გამოვიდეთ. და judgmental-ზე რა მახსენდება, სუიცი, ჩვენთან ეცამიძე ქუცა ყავდა სპიკერა და მაშინ თქვა ესეთი თუ ჩვენთან თქვა თუ სხვაგან აი არ მახსოვს უბრალოდ იმიტომ რომ ქუცას ძალიან ბევრი გაუსმენ. ესეთი რაღაც თქვა რომ საქართველოშია ვინმე ბრენდს დაარქმევდა ვაშლსო? რა თქმა უნდა არა და ყველა დაუწყებდა დაცინვას რა რომ აი რა ვაშლი, კარგი რა რაღაც აი მაქედანაც კი მოდის რომ რაღაცა ძალიან ჩაკეტილები ვარ და რაღაცა ისე ვფიქრობ აი რა ჩემზე რა სიტყვიან რაღაცა გამაკრიტიკებენ აი ეგ მაგის გამო გამთავისუფლდეთ რა იცი არის ეგ აუ ბოდიში გახსოვს წინა წელს ჩვენი სლოგანი რა იყო ბლოკნოტებზე რო გვეწერა ახსოვს ვინმე ეს გახსოვთ როგორ არა უნდა გამაიყვანო არა digital marketing is not about thinking outside the box it is about redefining what the box can be. So I think that's all. კი, გეთანხმები აბსოლუტურად გეთანხმები. ერთს დავამატებ. ყველას ურჩევ ხოლმე ამას, ერთი წიგნია Rework-ი, ბიზნესის ცურწმენების გარეშე და მანდ არის ერთი თავი, ცოტა უხეში სახელი ქვია, მოიქავე იქ სადაც გიქავება. და რას ნიშნავს ეს? რომ გადაჭერი ის პრობლემა, რაც შენ გაქვს და შენი მიმდევრებიც გამოჩნდებიან. ანუ არ არის საჭირო რომ ის რადგან ესეთ რეკლამას უშვებს, მოდი მეც ეგრე გავაკეთო და იმუშავებ ჩემ შემთხვევაში. შენი მეთოდი უნდა სცადო, ცოტა იმპროვიზაცია, ბევრი საშუალებაა და შენი მიმდევრებიც გამოჩნდებიან და შენი სტრატეგიაც იმუშავებს. მე ვფიქრობ, რომ აი აქ რო დაგვტოვოთ ჩვენ სამი ციფრულ მარკეტინგზე იმდენს ვილაპარაკებთ. მე როგორ მომწონს შენ დაიცოდე.
იმდენს ვილაპარაკებთ, რომ არასდროს არ გავუჩერდები. არა, ვიცი რა. სულ შეგვიძლია რა ვილაპარაკო. ეს ზუსტად ის ობსესიური დამოკიდებულებაა საქმის მიმართ და იმიტომაც არის რომ ამდენი ადამიანი არის დღეს იყო დღეს და ახლაც არიან აქ დამსწრე საზოგადოება და გისმენენ და არ ვიცი მე პირადად SpongeBob-ივით ყველაფერი შევეცდები. და განსაკუთრებით მადლობა ვინც ბოლომდე დარჩით მართლა. კი, ძალიან დიდი მადლობა და უკვე აი ბოლოსკენ გადავინაცვლოთ და ბოლო კითხვას დავსვა ისევ რა თქმა უნდა სამივესთან, ჯერ შენთან და მე შენთან, რა თქმა უნდა და მოკლედ რომ გვითხრათ ციფრული მარკეტინგის ამ მნიშვნელოვან მიმართულებას, აი კონტენტ მარკეტინგის რა მომავალი აქვს, იქნება ის მთავარი კონცენტრაცია ამ მრავალპროფილიანი სპექტრის და პროფესიის? თავიდან რო დამიშო ცოტა კი ბატონო, კონტენტ მარკეტინგს რა მომავალი აქვს ჩვენთან და იქნება თუ არა ეს მთავარი კონცენტრაცია აი ამ მრავალპროფილიანი ასე ვთქვათ პროფესიის? აი ჩემ სტუდენტებს სუმაგას უმეორე და ყველა ზოგადად ინტერნეტში ვცხოვრობ, რომ საუკეთესო საშუალება რომ გაყიდო შენი პროდუქტი არის რომ აწარმოო რაღაც ხარისხიანი საინტერესო კონტენტი რა. აი მაგალითად არ მომწონს ხოლმე ესეთი ტიპის რეკლამები, რომლებიც აი პირდაპირ არის მთავარი მესიჯია იყიდე და სხვა არაფერი რა. როცა ამ დროს შეგიძლია ჯერ მომხმარებელი რაღაცას დაპატიჟო რა, უფასო მასტერკლასზე, ვებინარზე, არ ვიცი დეგუსტაცია, რაც გინდა დაარქვი რა, უფასო რაღაც ასწელი ვერსია შემოიპატიჟო, შესთავაზო შენი პრემიუმ სერვისი, თან დაანახო, აგრძნობინო რომ რა ბექგრაუნდი გაქვს, რა გამოცდილება გაქვს და ეს ანუ ამას ვერ იზავ კონტენტის გარეშე რა და ძალიან ბევრი ბრენდი ან თუნდაც პირადად ადამიანები, მენტორები, კოუჩები ვიცი რომ ამას ვერ იყენებენ სწორად რა და ძალიან კარგი იქნება თუ მაგ მიმართულებას სწორად ავითვისებთ რომ შევქმნით ისეთ კონტენტს, ვილაპარაკებთ ჩვენს ბრენდის ირგვლივ, გაუზიარებთ ჩვენს ავტორიას საინტერესო რჩევებს და დამერწმუნეთ ამაზე უკეთესი საშუალება არ არსებობს რომ შენი ბიზნეს გაყიდვები გაზარდო. ზოგს გონია ხოლმე რომ არ ვიცი, მაგალითად ვუყოთ რაღაცას რო ასწავლი რა. ეს თუ რაღაც პატარა რაღაც ვასწავლე, მაშინ წავა და თავისით დაიწყებს და გადამაგდებს და ვაფშე ანუ საერთოდ არ არის ეგრე რა, პირიქით. შენ მიმართ ისეთი ნდობა გამოჩნდება, რომ მე უფრო რთული ტასკი რაც შეხვდება გზაზე, შენ გაახსენდები პირველი და შენ მოგმართავს პირველს და ეს ფორმულა მარტო სწავლაზე არ მოქმედებს, ეს ყველაფერზე მოქმედებს რა და ამიტომ ყველა ბრენდს ურჩევ და ყველა მარკეტერს ვინც აქვს ხედავთ, რომ ვაწარმოოთ ხარისხიანი კონტენტი, რაც შეიძლება მეტი რომელიც სამომავლოდ ამ ნახვებს გარდაქმნის მომხმარებლებში. ძალიან დიდი მადლობა. ჩემ სტუდენტებს ვეუბნები ხოლმე რომ თქვენ როგორც გასწავლეთ მომდევნო ჯგუფს საერთოდ ეგრე არ ვასწავლი. იმიტომ რომ ყველაფერი ისე სწრაფად იცვლება რომ ელენე და გიგიმ როგორც თქვეს თუ სულ მუდმივად არ იმუშავე აზრი არ აქვს. აი ერთმა სტუდენტმა მითხრა რომ როდის მიხვდი რომ ციფრული მარკეტინგი ისწავლეო და არა მეთქი ყოველ წელს ხვდები რომ ნოლიდან ვიწყებ თქო ისე იცვლება. პირველი წელია რომ დროებით შევაჩერე კურსები, იმიტომ რომ ვთვლი რომ ეს არის გარდამტეხი წელი, იმდენი რაღაც იცვლება, ხელოვნური ინტელექტი შემოდის უფრო და უფრო და კონტენტის ხრივ ალბათ ერთს ვიტყოდი რომ ბევრი კონტენტი გამოჩნდება, ბევრი სამსახურს დაკარგავს და მხოლოდ ისინი დარჩებიან, ვინც ადაპტირდება და ისწავლის ამ პროცესებთან მუშაობას. მაგრამ რაც ყველაზე მთავარია ამ ყველაფერში არის ის რომ ვფიქრობ კონტენტი ისევ პირველი იქნება მაგრამ ხალხს დაჭირდება და მოუნდება უფრო ბუნებრივი და რეალური ინტერაქცია. თუ იცით ტრენდი არის ახლა TikTok-ზე და არა მარტო TikTok-ზე. ეგ უნდა მეთქვა ეხლა მგონი იმას ამ AI კაცოს რაღაცა, თუ არა? ეგეც არა. ხალხი ითხოვს BlackBerry-ს დაბრუნებას. ანუ ისინი ითხოვენ რომ ამ სტანდარტული რაღაციდან გადავიდეთ უფრო პირად ურთიერთობებზე. BlackBerry იყო პირველი, რომელსაც iMessages მსგავსი ჰქონდა და ანუ სამომავლოდ ისეთი კონტენტი დაფასდება, რომელიც უფრო ემოციებზე იქნება, რეალური იქნება. არის კი, ყველას მსგავსი არ უნდა იყოს რა. და ეს ხელოვნური ინტელექტი პირიქით ხო გვიმარტივებს, მაგრამ ის დარჩება გამორჩეული, ვინც სწორად გამოიყენებს. წინამდელ შემთხვევაში, ვინც ამბობს, რომ სამსახურს წაგვართვენსო, კი, წაგართვენთ იმ შემთხვევაში, თუ მათთან ერთად მუშაობას არ ვისწავლით. და ტრენდებით ძალიან კაი რამე ახსენე, იმიტომ რომ აი TikTok-ი რა თქვი, მეთქი ალბათ ამას ტყვის, ჩემსაც ვიტყვი, რომ მე ეხლა მხვდება, ალბათ ძალიან ბევრს ხვდებათ AI კაცოს რაღაც
TikTok-ები რომ ვითომ მოგზაურობ სადღაც რა გამარჯობა მე ვარ არ ვიცი ვიღაცა და აგერ შოთა რუსთაველი ტირის რაღაცა ფურცლები ჭირდება ძალიან საინტერესოა და მე შემხვდა ესეთი ბრენდის შეკვეთილი რეკლამა რომ ვითომ მე-11 საუკუნეში რაღაც დავითმა მეფემ თუ მგონი სწორად ნუ მაგ პერიოდში მოკლედ უნდა რომ მეფემ შეუკვეთა რაღაცა და ეს ტიპი მიდის მოდუსში რა იმ დროინ ხო ვახსენებ არ ბრენდს იმიტომ რომ ძალიან მომეწონა მაგეთ კონცეფცია ტრენდებს გაყვნენ რა და ვითომ ეს მიდის და რაღაცა იქ მე-11 საუკუნის მაღაზია მოდუსში ვაჭრობს და ყიდულობს რაღაც ინვენტარებს სხვადასხვას და ძალიან მომეწონა აი ეგეთ ტრენდებს რო ყვებიან ბრენდები რა ეგეც ძალიან მაგარი ნიშა არის რა დაჟე ინვატოს რეკლამები ხდება ხოლმე აი მაიმუნი ტიპი რო არის ვლოგებს რო წერს ხოლმე რა ეს აი ეგ შემხვდა რომ ვითომ ეგ ამბობდა რომ აი საიტი ძალიან მნიშვნელოვანია და შეებოდი ჩვენთან ინვატოზე აი ძალიან მაგარი რაღაცაა რა აი დარწმუნებული ეგ მაგათ კონვერჟენზე მაგრამ მუშაობს და მაგრა ურტყავს ოკეი მეც ვიტყვი ვეთანხმები ბიჭებს ყველაფერში ერთს დავამატებ უბრალოდ იმას რომ ჩემი აზრით კონტენტ მარკეტინგის მომავალი არის ავთენტურობაში. თუ ავთენტურობას შევინარჩუნებთ და ბრენდი იქნება ავთენტური, მგონია რომ ნებისმიერ შემთხვევაში კონტენტ მარკეტინგი ძალიან მაგრად იმუშავებს. სიცოცხლე, კონსისტენტურობა, ასე ვთქვათ და ავთენტურობა მგონია რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აი ცოცხალი ელემენტები ყველაზე მეტად გვჭირდება დღეს კონტენტში და მე მგონი რომ ბრენდები ამას უკვე ნელ-ნელა ძალიან კარგად იგებენ და მაგიტომაც შემოვიდა ესე აქტიურად კონტენტი, სადაც უფრო მეტად ადამიანები ჩანან, ვიდრე გრაფიკა. რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგად მუშაობს, იმიტომ რომ აი როგორც სანდრომ თქვა და დღეს მეც მაგაზე ვილაპარაკე ჩემს გამოსვლაში რა იდეაზე, გრძნობაზე, ემოციაზეა დაფუძნებული. ამიტომ რა თქმა უნდა, თუ ამ გზას გავყვებით, მე მგონი კონტენტ მარკეტინგი მართლა ძალიან მაგრა იმუშავებს და მეც აქვე ბიჭებს ნათქვამს დავამატებ, რომ აი ჩემ სტუდენტებს მეც ყოველთვის მაგას ვეუბნები ხოლმე, რა კონტენტი დღეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. აი როცა თარგეტირებას ვაკეთებთ რეკლამების, აუდიტორიების დახარისხება და აი რაღაცა ბევრი დეტალის გათვალისწინება, ეს ტექნიკური მიდგომები ადრე ძალიან მაგრა მუშაობდა და ეხლა მე მგონი თქვენც დამეთანხმებით რომ აი რაღაცა ცოტა უფრო წინ უკანა პლანზე გადავიდა იმდენად დაჭკვიანდა ნებისმიერი სარეკლამო პლატფორმის ალგორითმი რომ კონტენტში რაც არის იმას კიდევ უფრო მარტივად ხვდება რა შეიძლება ზედმეტი თარგეტირების გარეშეც და შეიძლება ეხლა ცოტა ისეთი პროვოკაციული ნათქვამი იყოს მაგრამ აი კონტენტი ბევრად უფრო მაგრა მუშაობს ეხლა ვიდრე რაღაც ეს თარგეტირების ელემენტები შეიძლება ვაფშე პროსტა გაუშვა ბროუდზე და იმ კონტენტმა ისე მაგრად იმუშავოს, იმიტომ რომ ალგორითმი ძალიან მაგრად იცნობს კონკრეტულ კონტენტს. აი, სულ ეგ მაგალითი მომყავს ხოლმე რა, სალონების მიმართულება, ის კონკრეტული ბიზნეს ვერტიკალი, რესტორნების მიმართულება. აი, ალგორითმი ეგრევე ცნობს ამ კონტენტს და ძალიან მარტივი არის. რაღაც სალონის აკაუნტზე რო შეხვიდეთ, აი განსაკუთრებით გოგოები, ეხლა ცოტა დისკრიმინაციული გამოვიდა, მაგრამ ბიჭებიც, მე სულ სალონის რეკლამები ვარდება. აი მაგალითად real estate-ის აკაუნტზე რო შედიხარ, მე სულ ეგენი გივარდება რა, იმიტომ რომ ძალიან მაგრად ცნობს ალგორითმი და ესე მაგრად რო ჭკვიანდება და კონტენტში ესე მაგრად იცნობს კონკრეტულ ელემენტებს, ნუ ეს უკვე პასუხია იმის რომ მე სხვაჩვენს მაგად ალგორითმს ჩემს სასარგებლოდ ვიყენებ ხოლმე რა, როგორ იცი? ეჭვიც არ მეპარებ. ყოველ ჯერზე რაღაც ახალი ბრენდი რო დამემატება, რომელსაც ვემუშავები, თუნდაც ან კონტენტზე, ან რეკლამაზე, ახალ აკაუნტს ვაკეთებ. პირველი სერჩი ვწერ თუნდაც აი შილაკს. ბიჭები უნდა მეთქვა და არა გოგოე. ხო, რა რო არ ვიცოდე მაქს სფეროზე არაფერი, ეგრე ვიზავდი ყოველ შემთხვევაში. და მე ვიცი, ცოტაღანი გადავარეშებ ხოლმე გავალაპიდან, 15 წუთში ბრუნდები და всё. ყველაფერი მთლიანად მაღაზიაზე მაქვს მორგებული, რა მთელი TikTok-ს როცა ვსკროლავ, მთელი კონტენტია მაღაზიაზე, იმიტომ რომ იმ ალგორითმა არაფერი არ იცის, ახალი იუზერია, ერთი იცის რომ ეგ მაინტერესებს და მაგრამ გიგი მიცის რა უნდა აჩუქოს თათიას მერე. ხო. და ნუ მოკლედ მერე თუ რაღაც არა რელევანტური შემხვდება ხოლმე, ეგრევე not interested აძლევ და ვსკროლავ და იმდენ ინფორმაციას გვებულობ რაღაც იმაზე რაც არ ვიცი, რომ brainstorming-ი და ბევრი იდეები ნუ შილაკზე უკვე იცი, ბევრი ფაქტია. კონკრეტულად შეიძლება მაგაზე არ მიკეთებ, მაგრამ ბევრი ისეთ ინდუსტრიაზე და სფეროზე თუნდაც თათ გირჩევს ხოლმე შილაკს? არა. ძალიან დიდი მადლობა ესეთი გულწრფელი პასუხებისთვის.
ვიცი ძალიან გული დაგწყდებათ ახლა, რასაც მე ვიტყვი, მაგრამ ჩვენი დღევანდელი ღონისძიება დასასრულს უახლოვდება, კი არა და მიუახლოვდა, იმიტომ რომ უკვე დამშვიდობების სიტყვა უნდა ვთქვა. ძალიან დიდი მადლობა ამ დღის ორგანიზებისთვის. ძალიან დიდი მადლობა რომ მომეცით საშუალება ავთენტური ყოფილიყავი. იმიტომ რომ პირველი კითხვა ზუსტად ეს იყო ჩემი რომ შეიძლება ისეთი ვიყო როგორც ვარ და ელენემ პირიქით ეგეთი გვინდა რომ იყო ძალიან დიდი მადლობა. პიჯაკიც მაგიტო გაიხადა, მეთქი გაიხადე პიჯაკი ნინო. იცი ძალიან მოწესრიგებული მოვედი და ბოლოს ისეთ ხელოდა ხალხო რომ უკვე წავიქცევდი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ გამოცდილების გაზიარებისთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია სწორად დაუწყოთ ფეხი ყველაფერს და თქვენ ხართ ის ადამიანები ვინც ქართული მულტფილმი მახსენდება ხეზე ასლო ვესწავლებინაო ეხლა ცოცხალი არ იქნებოდიო თქვენ ხართ ის ადამიანები ვინც თქვენს ამ გამოცდილებას პირდაპირ გვიზიარებთ და არ არის ის მომენტი რაც წეგან ახსენე რომ აი ხა იმას რომ ასწავლო ადგება მიმატოვებს და თავისას გააკეთებს და ჩემზე უკეთესი იქნება ეს სადღაც მაინც უკვე გამოდის რომ საკუთარ თავში შენ არ ხარ დაწუნდებული ის როგორ არის ჯობს შვილი ჯობდეს მამასაო ხო ჩვენ მაგას მივყვებით და გვირჩევნეთ ჩვენი სტუდენტები უფრო მაგრები იყვნენ ძალიან დიდი მადლობა თქვენ მადლობა რომ ვიყავით დღეს ბოლომდე აქ უღრმესი მადლობა იმისთვის რომ მომეცა საშუალება მე აქედან მართლა მოტივირებული მართლა ინფორმაციით სავსე და არ ვიცი მართლა სპანჯბობი მიდივარ იმდენი რამე შევიწოვე ძალიან დიდი მადლობა სპიკერებს იმიტომ რომ მართლა სასწაული გამოსვლები იყო მესმის რომ დამღლელი იყო და ასევე დიდი მადლობა Redison Reds რომ დაგვითმო ეს სივრცე ასევე უღრმესი მადლობა სპონსორებს და დასაწყისში დამოიწყდა მე თქვა მაგრამ ეხლა ვიტყვი სტიმული ივენტს აქვს ძალიან კარგი ღონისძიებები დაგეგმილი არ მithქვამთ ზაფხულის აქტივობებში, ასე რომ შეგიძლიათ ეწვიოთ მათ საიტს და ზაფხულის კარგი ვიხმარ რასლენგს გულაობები დაგეგმოთ მასთან ერთად. ერთი მადლობა ნინუცას, რომელმაც არაჩვეულებრივად წაიყვანა დღევანდელი დღე და მგონია რომ ნინუცას გარეშე ის თუ ვერ იქნებოდა როგორიც იყო. მთელი დღე მუხტი ენერგია პოზიტივი. დაგედამაჟრია. მე წავიდე. მადლობა და თითოეულ თქვენგანს ძალიან გვყარხართ, ძალიან გაფასებთ და შევხვდებით 2026 წელს. დროებით გემშვიდობებით და დღევანდელი დღეც სამიტის ისტორიაში ჩაიწერება როგორც ერთ-ერთი განსაკუთრებული დღე, ასე რომ დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა თქვენ. Oh yeah!